fapt, eu te-am pierdut salarițelor, de genul postului. De exemplu, ai luat la mare copii, am simțit o scris, dar am aflat să iertă de tu-i se dăză. Pe dar, ar factura, am luat de bămat și am văzut lucrurile astea pe aia, dar nu. Este că simțit o scris, nu, tu-i gata la fel de procesi, sistema nu s-a zgălat și nea, tu-i organizat sistem, tu-i reproduce și sunt mare. Dar, e sucă tu-i. Că da, mi se, ai tot scris de organisme, dar am urce mene, într-o mat, aut, zalea, mi se fi, medegoba unari, s-a putare, tu-i organizații și ce n-ar ciune, mi se arăsați, biologia și homeostază este zahia, dar zare nu știu mai, dar când are nu te rebată cuva, ami, te bine smeri tot scale un organism, dar când unde s-a ce vreau să o energia, se nu o iar se vă dar am venit, energia mă uipă uva, dar cu unii, cu ața sa mi-o nu te rebis mirebit, dar am nu te rebis, gada mușa uită, dar gama care ne vite, nu știu să o organism, ca ai zare de sfixic solului, cu atât proptului, ca atresibi, cu atât șem de gamra, au dezdase, șem de cara, ეს ყველაფერი უნდა ხაის პრობიოლოგიის სფერო, ვიდრე თქვა ფიზიკის ამ დონეზე რუსად ლაპარაკი. უბრალოდ ვიტყვი რომ ეს უნარები რომელიც აქ ჩამოთვლილია ცოცხალი ორგანიზმების ისე და ადაპტაცია, რეაგირება გარეშე პირობებზე, ევოლუციის უნარი რომელიც ასე უმნიშვნელოვანია ჩვენისით სიცოცხლის მაგალითად დედამიწაზე რომ სიცოცხლე დედამიწაზე ევოლუციირებდა, ანუ ჰქონდა ჩვენ ყოველთვის ესეთი რაღაც ისქოს უწყვეტი ჯაჭვი pro martevi forme vi dansi so sulle sacada su di supporto di forme ze e forme di prodotto bravo però va nifteu da alcuni sacheri di asso qua tasso de da con per di grano va che sempre che va creuden creude che lo vi sgavo lo qua tasso va che insule da garemo più lo vi da so di ti sacheri va che che da adattasias a am tsuale va garemo più lo vi da so di ti vera che che da ასე ისე ჩვენ ვიცით ასე ვთქვა როგორ ვითარდება და სიცოცხლე დედამიწაზე და თითქოს აი ეს წარმოდგენები ყველაფერი გვაქვს შესახებ მაგრამ როგორც კი გერბა კითხვა იმის შესახებ თუ როგორ და სად გაჩნდა სიცოცხლე როგორ და სად გაჩნდა სიცოცხლე აქ მაშინვე საკმაოდ ისეთი მე ვეთქოდი არატრივიალური დილემის წინაშე ვდგებით იმიტომ რომ შესაძლოა რამდენიმე რამ მომხდარი ხო შეიძლება ვთქვა მომხდარიყო ასეთი რაღაც რომ სიცოცხლე გაჩენილიყო სადღაც ერთ რომელიმე პლანეტაზე და შემდეგ გარკვეული პროცესების, გარკვეული მიზეზების გამო თანდათან გავრცელებულიყო თქვა სხვა ისეთ პლანეტებზე, რომლებიც თავისი თქვა ბუნებრივი პირობებით იქნებოდა მსგავსი ან მეტნაკლებად თქვა მოსახერხებელი სიცოცხლის ამ სახეობისთვის. შესაძლებელია, რა თქმა უნდა, სიცოცხლე გაჩენილიყო ევდროულად ან სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ადგილებში და თავისი თვისობრიობით ყოფილიყო ძალიან განსხვავებული, არც ესე გამორიცხული. იმიტომ რომ როგორც ჩვენ თქვით სიცოცხლის ფორმების დიდი მრავალფეროვნება ჩვენ ვიცნობთ მხოლოდ აი ამ ერთ ფორმას რომელიც წარმოიდგენთ ჩვენ თვითონ ვართ და არანაირი გარანტიების არ არსებობს თქვა სადღაც სხვაგან თუნდაც ძალიან მკვეთრად განსხვავებული ბუნებრივი პირობების პირობებში შეიძლება არსებობდეს თვისობრივად განსხვავებული ფორმები სიცოცხლის რა ასე რომ აქაც გარკვეული დილემაა ესე იგი შეიძლება ყოფილიყო ასეთი უნიკალური მოვლენა, თქვა დამახასიათებელი მხოლოდ მხოლოდ ერთი პლანეტისთვის გალაქტიკაში არა, შეიძლება გაჩენილიყო ერთგან და გავრცელებული იყოს სხვა სხვა ადგილებში და შეიძლება გაჩენილიყო სხვა სხვა ადგილებში სხვა სხვა დროს. ეს ის საკითხებია, რომლებიც ასე ვთქვათ, ჯერაც აი დისკუსიის საგანია და ამაზე ეცნიერები ძალიან ხშირად დავაკავშირებთ და ვერ მიდიან ასე ვთქვათ საერთო მნიშვნელობაში. ასე თუ ისე, როდესაც ჩვენ დავამდებთ, როდესაც ჩვენ საუბრობთ არამიწიერ სიცოცხლეზე, ამ დროს დღეს ამბობთ თანამედროვე ცხოვრებაში არსებულ რამდენიმე ძალიან ისეთ საინტერესო დარგი მე ვიტყოდი, ინტერდისციპლინარული დარგი, რომელიც აი სწორედ დაკავებული არის ამ საკითხით. მათ შორის ყველაზე კლასიკური, ყველაზე ესეთი ძველი მეცნიერება ეს არის ასტრობიოლოგია. მე ვიტყოდი ისეთი კლასიკური ინტერდისციპლინარული მეცნიერება, რომელიც თავისთავში მოიცავს როგორც ასტრონომიულ, ასევე ბიოლოგიურ მეთოდებს, რომელიც სწავლობს აი სამკუთხედი ამ საკითხს, არამიწიერი სიცოცხლის არსებობა. არ არის ასე ვთქვათ ეს მეცნიერება მაინდამაინც მოწადინებული იმას, რომ გონიერი სიცოცხლე მოძებნოს. ეს სიცოცხლე, სიცოცხლეა ჩვენ რომ ვთქვათ აღმოვაჩინოთ როდესმე თუნდაც უმარტივესი მიკრობული ფორმის სიცოცხლე რომელიმე სხვა პლანეტაზე, ეს უკვე იქნება უდიდესი მნიშვნელობის მოვლენა რასაკვირველია. არის კიდევ ეს უფრო მეტყოდი ესეთი ეგზოტიკური ტერმინები, ექსობიოლოგია, ქსენობიოლოგია, რომელიც შეიძლება უფრო ცოტა ხნის წინ გაჩნდა. და აი როგორც გითხარით, რაღაც თავისებური გაყოფაა, ესე იგი ერთი მხრივ ასტრობიოლოგია დაკავებულია სიცოცხლის ნებისმიერი ფორმების ძიებით და ალბათ გაცილებით უფრო ალბათურია, რომ ჩვენ პირველ რიგში აღმოვაჩინოთ სიცოცხლის უმარტივეს ფორმებს, რა, მაგალითად პლანეტა მარსზე,
სულებით არ არის გამოსული, რომ აი ხო ჩვენი ესე ვთქვა თაობის სიცოცხლეში, რომ აცლეულში შეიძლება აღმოვაჩინოთ სიცოცხლის უმარტივესი პრობლემა, რომ იმდენად ეს პლანეტა უკვე ასე ვთქვა დიდი ყურადღების ქვეშ არის და იმდენად გახშირდა და იმდენად უფრო და უფრო ხარისხიანი გახდა ის კოსმოსური აპარატები, რომლებიც ეშვება მარსის ზედაპირზე, სწავლობს მას, მე ამის შესახებ შაშემ გაზაფხულზე მქონდა ლექცია დუბაქსოთ, სადაც ვიგიდეოც ეს, რომ ესე იგი ფაქტიურად დღეს მარსზე მოქმედებს უკვე ავტომატური ლაბორატორია, ფიზიკური ლაბორატორია, რომელიც იქვერიღებს ნიადაგის ნიმუშს, ამ ნიადაგის ნიმუშს თვითონვე გამოიკვლევს, რა თქმა უნდა დედამიწიდან მართვადია ეს ყველაფერი, იყენებს რენტგენული დიფრაქციის მეთოდს იმისთვის, რომ გამოიკვლიოს ასე ვთქვა იმ აღებულ ნიმუში რა მინერალები, რა ქიმიური ნივთიერებებია. ეს ფანტასტიკაა, ასე ჟღერს, როგორც რაღაცნაირად ფანტასტიკური რა, მაგრამ მეორე ეს რეალობა, ეს ეს ხდება, ეს აპარატი მუშაობს იქ. Da, სხვათაშორის ესეც საინტერესოა, რომ აი როდესაც კოსმონავტიკა ვითარდებოდა, თქვენ გახსოვთ ამ ამიცი კოსმონავტიკის ისტორია, რომ თავიდან იყო ესეთი მეტყოდი ჰეროიკული პერიოდი, როდესაც ნაწილობრივ სიმიუმის გამოც ეს დიდი სუპერ სახელმწიფოები იყვნენ უაღრესად დაინტერესებული იმაში, რომ პირველი გასულიყვნენ კოსმოსში, პირველი გადასულიყო ამ ქვეყნის მოქალაქე, თქვა თვარეზე, სხვა პლანეტებზე. ამიტომ აი ეს წლები 50-იანი, 60-იანი, 70-იანი წლები იყო მეტყოდი კოსმონავტიკის ოქროს ხანა, იმიტომ რომ ახლა ადამიანმა გააკეთა უდიდესი ნახტომი, ეჩვევავებოდა 1957 წელი პირველი სპუტნიკი რა, 61 წელში 80 წელში უკვე ადამიანი გავიდა კოსმოსში, კიდე 8 წლის შემდეგ ადამიანმა ფეხი დაიდგა თვარეზე 1969 წელს, ესე იგი ეს იყო რაღაც გასაოცარი ტემპი ეს უკვე განვითარების და თვითონ ის ფაქტი, რომ 20 საუკუნის 60-იანი წლების ტექნოლოგიებით ადამიანმა მოახერხა დედამიწიდან თვარეზე მოგზაურობა, ჩემი აზრით ეს უდიდესი მიღწევა. შემდეგ, როგორც თქვენ იცით, გარკვეული მიზეზების გამო, ასე ვთქვათ, კოსმონავტიკამ თითქოს დაკარგა აქტუალურობა ნაწილობრივ. თუმცა ეს ხლათ ასე არ არის, იმიტომ რომ უფრო და უფრო გაძნელდა, ასე ვთქვათ, შემდეგი თვისობრივად უფრო ბავარდონის ნაბიჯების გადაგება. და ამიტომ ყოველი მორიგი პროექტი, ყოველი მორიგი გამოწვევა მოითხოვს უფრო და უფრო დიდ დაფინანსებას, უფრო და უფრო დიდ ფინანსურ ძალისხმევას, რაც ესე ადგილი არ არის, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მსოფლიოში ფინანსური კრიზისია. არა, არ ვიცი მიაქციეთ თუ არა ყურადღება, რამდენი დღის წინ იყო ობამას ინაუგურაცია, იყო სადაც საინტერესო სიტყვა წარმოთქვა და მან ითქვა ერთი რამ, რაც მე ძალიან მომწონდა, თქვა რომ აი ახლა ეს ორი საწლეული თავდებაო და იწყება კვლავ პროგრესი საწლეული, ანუ ჩვენ ესე კაცობრივია კვლავ შეგვიძლია ასე ვთქვათ, ნუ ამერიკაზე ლაპარაკობდა რა თქმა უნდა პირველში, მაგრამ ამერიკა როგორც ყველაზე ძლიერი სახელმწიფო გამარჯვებულ მსოფლიოში კოსმონავტიკის თვალსაზრისითაც იმედია ასე ვთქვათ კვლავ ერთ-ერთ თავად პრიორიტეტად ქცევა კოსმონავტიკამისთვის. და აი თვითონ ეს ფაქტი, რომ ჩვენ ასე ვთქვათ უფრო და უფრო მეტად ვენდობით და ვიყენებთ ავტომატურ კოსმოსურ აპარატებს კოსმოსის კვლევისას და ნაკლებად ვაკეთებთ აქცენტს თქვათ ადამიანის მოგზაურობას, ესე სრულიად ბუნებრივია, იმიტომ რომ ხა მაგალითად იგივე მარსზე ჩვენ რო გაგვეგზავნა ადამიანები, გადაგაგვეგზავნა ექსპედიცია, რომელიც დაახლოებით იგივეს გააკეთებდა, რასაც ახლა ეს ავტომატური სადგური აკეთებს, რა, ეს იქნებოდა სულ ცოტა ერთი რიგით 10-ჯერ უფრო ძვირადღირებული პროექტი, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლის ასე ვთქვათ უზრუნველყოფა ისეთ არა სახარბიელო პირობებში, როგორც მარსია, უაღრესად რთული საქმეა, მაშინ როდესაც ეს ავტომატური სადგური ფაქტობრივად გააკეთებს ყველაფერს ისე, როგორც გააკეთებდა ადამიანი ასტრონავტი და შეიძლება უკეთესადაც, ეს ყველაფერი იმართება დედამიწიდან. გაცილებით უფრო იაფი და უფრო ეფექტური გზა არის, ასე ვთქვათ, კოსმოსის გამოყენების, ხო? თუმცა ეს, ასე ვთქვათ, როგორც თქვი, მარსი მაინც ეს ჩვენი მზის სისტემაა, ეს არის ის პლანეტა, რომელზეც თუ აღმოვაჩინ, თუ ახლოს მომავალში თქვა სიცოცხლეს, ეს იქნება სიცოცხლის უმარტივესი ფორმა, ეს არ იქნება გონიერი სიცოცხლე, ეს არ იქნება ჰუმანოიდები. ამიტომ რაც დღევანდელი ლექციის თემაა, საკუთრივ გონიერი სიცოცხლის ძიება, ხო, აქ ასე ვთქვათ, მზის სისტემაში ალბათ ნაკლებად შეიძლება კონდეს რაიმის იმედი. თუმცა გარკვეული სიურპრიზები აქაც შეიძლება შეხვდეს და ეს სიურპრიზები შეიძლება ძალიან მოულოდნელი ხრიდან გამოჩნდეს. ახლა, როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ სიცოცხლეზე, კიდევ ერთხელ ძალიან მოკლედ ხოლმე გადავალოთ თვალი ამას, რა ასე ვთქვათ, ბიოქიმია, რა ქიმიური ელემენტებია საჭიროებისთვის, რომ სიცოცხლე გაჩნდეს. Ну ტრადიციული ესეთი მიდგომა არის, რომ უნდა ქონდეს პლანეტა, სადაც არსებობს ატმოსფერო, რომელშიც არის
საკმარისი დიდი რაოდენობის ჯანგვარი არის ხევად გომარებაში წალი, რა ესეთი პლანეტა უნდა იყოს, როგორც ამბობენ, ჰაბიტაბლურ ზონაში, ანუ მასზე უნდა იყოს დიდი რეგიონები, სადაც ტემპერატურული რეჟიმი არის 0-დან 10 გრადუსამდე, სადაც წყალი ხევად გომარებაშია, წყალი როგორც უნივერსალური დამხსნელი, სიცოცხლისთვის აუცილებელია, რა აუცილებელია, რა თქმა უნდა, ნახშირვადის არსებობა, რომელიც ასე ვთქვათ, შედის ჰიდროკარბონატებში, რომელიც წარმოადგენს ასე ვთქვათ, ნებისმიერ სიცოცხლის საფუძველს, რა. ეს თითქოს ამბანია, მაგრამ პლანტასეც არ არის, იმიტომ რომ აი ქსენობიოლოგიაში გაჩნდა ასეთი ალტერნატიული მოსაზრებები, რომ შესაძლოა არსებობდეს სიცოცხლის ფიზიობრივად განსხვავებული ფორმები. მაგალითად, ხა, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ წყალი აუცილებელია და თუ არ გვაქვს პლანეტაზე ხევად გომარებაში წყალი, სიცოცხლე ვერ განვითარდება. ამ დროს გამოიყო ასეთი საკმაოდ საინტერესო მოსაზრებები, რომ შესაძლოა იყოს პლანეტები, სადაც ტემპერატურული რეჟიმი გაცილებით უფრო მკაცრია, ვიდრე ჩვენთან, გაცილებით უფრო დაბალი ტემპერატურებია, მაგრამ ასეთი უნივერსალური გამხსნელის როლში შეიძლება გამოდიოდეს არა წყალი, არამედ მაგალითად ამიაკი, მეთანი, რა. რომლებიც რა თქმა უნდა არ არის ესეთი კარგი გამხსნელები, როგორც წყალია, წყალს ნამდვილად დავალი თვალსაზრისით უნიკალური შეფერილი აქვს, რა. მაგრამ პრინციპში ამიაკის საფუძველზეც შეიძლება ადამიანმა წარმოიდგინოს სიცოცხლის არსებობა, რა. კიდე მეორე ასე თქვა დოგმა, რომელიც არსებობდა ასტრობიოლოგიაში, მდგომარეობდა იმაში, რომ არ შეიძლება სიცოცხლე განვითარდეს ძალიან დიდი ზომის პლანეტებზე. აი მაგალითად, რომ წარმოვიდგინოთ ჩვენ პლანეტა, რომლის ზომები არის დაახლოებით იუპიტერის ზომის, რა. ასეთ პლანეტაზე იქნება სიცოცხლე თუ ვერა? ხშირად თითქმებოდა ხოლმე, რომ არა, ვერ იქნება, იმიტომ რომ ისეთი დიდია თავისუფალი ვარდნის საჩქარება ასეთ პლანეტებზე, რომ ცოცხალი ორგანიზმისთვის გადაადგილება იქნებოდა ძალიან პრობლემა, დიდი პრობლემა. და ნახშირბადი, რომელიც ამერ წარმოადგენს ჩვენი ჩონჩხის საფუძველს, რა, ესე იგი ჩვენ ასეთი ჩონჩხი უბრალოდ ვერ ითამაშებდა ასე ვთქვათ იმ კარკასის როლს, რომელიც შეიძლება მრავალუჯრედიან განვითარებულ გონიერ არსებას, რა. აქაც გამოითქვა გარკვეული ალტერნატიული ჰიპოთეზები, რომ მაგალითად შეიძლება იყოს სილიციუმი, რომელიც ჩაანაცვლებს ესე კაჟის ჰუმანოიდებს, მოდეს წარმოადგენს, რომელიც ეს გაცილებით უფრო ძიმები იქნებიან, ექნებათ ეს სილიციუმის კარკასი, რა, რომელიც ძალიან კარგად გაუძლებს სხვა უფრო დიდ ჟეს და ასეთ ცოცხალ ორგანიზმებს შეეძლება ასე ვთქვათ. ეს კაცო ფანტასტიკურა ჯერეს, რა თქმა უნდა, ყველაფერი თქვენ იტყვით, რა სილიციუმი, რა მეთანი, სად არის ეს თხევადი ამიაკი და მეთანი, როცა ეს აზრები პირველად გამოითქვა, ეს იყო გასული საუკუნის 70-იანი წლებია, რა, ამას ბევრი ძალიან ირონიული ამიტომ ჯერ აი მაჩვენეთ პლანეტა, სადაც თქვენ ნახავთ ხევად მეთანს და ხევად ამიაკს და მერე ვილაპარაკოთ ასე თქვა იმაზე, რომ ამის საფუძველზე შეიძლება თუ რა სიცოცხლე იყოს. და აი მეტის ირონია იმაშია, სწორედ რომ ხშირად ესეთი სკეფსისი და ესეთი ევიტყოდილი რაღაცნაირი ცოტა ირონიული დამოკიდებულება მოტრიალდება ხოლმე 180 გრადუსით, როდესაც მეცნიერება მოულოდნელად აღმოაჩენს რაღაცას, სადაც აი სწორედაც რომ ასეთი პირობები თურმე არის და ევიტყოდი რომ აი დაახლოებით ასეთი რამ მოხდა, როდესაც არც ისეთი ფიქრის წინ დაახლოებით 7 ვარ წლის წინ გაიგზავნა ძალიან საინტერესო კოსმოსური მისია პლანეტა სატურნისკენ, ეს იყო ისეთი კოსმოსური ხომალდი კასინი, ასე ვთქვია მას. კასინი გახლავთ იტალიელი ასტრონომი, რომელმაც შეისწავლა სატურნის გოლები. სატურნის გოლს ვისაც გაგიხედიათ ტელესკოპში, ვთქვათ ასეთი, აკაი ქუჩას ახლა ნახეთ სატურნულა. სატურნის გოლში არის ესეთი განახლება, ანუ სატურნის გოლი საერთოდ შეიძლება მრავალი გოლების გამოდაცე, რომელთა შორის არის გარკვეული მანძილები და ერთ ადგილას ეს საკმაოდ დიდი ის არის, ასე ვთქვათ, მეთოდი ღრეჩო რა, და ეს არის ეგეთოდებული კასინის გამოყენება, რომელიც კასინი აღმოაჩინა მაშინ მეფარტის აუდენში და თავის ტელესკოპით. ერთ სიტყვით, მის საპატივსაცემლოდ დაარქვეს ამ მისიას ეს სახელი, ხოლო კასინი რას წარმოადგენდა? მას დაჭიდა საკმაოდ დიდი პროექტის მიღწია სატურნამდე, ისეთა სატურნის ხელოვნურთან ამზადებს იქცა, ასე ვთქვათ, ის სწავლობს სატურნს და მისი ფარების სისტემას, ძალიან საინტერესოა. სატურნი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პლანეტაა ის თავად ეს სისტემაში, თუნდაც მისი გოლების ძალათი მდიდარი სისტემის გამო და იმის გამო, რომ მას გააჩნია მრავალი საინტერესო თანამგზავრი. და აი ეს თანამგზავრი სატურნის ტიტანი, ეს ჯერ კიდევ ფიუმენსმა აღმოაჩინა თავისი მარტივი ტელესკოპით 17 საუკუნეში. თავისი ზომით ტიტანი დაახლოებით თვალის ხელა, თუ არ ვთქვი, შეგვიძლია დიდი, შეგვიძლია პატარა. ისე რომ ერთ-ერთ მიზნად ამ მისიის წარმოადგენდა ასევე ტიტანის შესწავლა. და იდეა ასეთი იყო, რომ როდესაც კასინი ასე ვთქვათ მიაღწევდა სატურნამდე, შემდეგ მას გამოეყოფოდა პატარა მოდული, რომელიც დაეშვებოდა
Titanis zedapirze, rata ასეთქვათ direct მისი ატმოსფეროში ესწავლა ეს პლანეტას ამ თანამგზავრს ატმოსფერო აქვს ისეთი საკმაოდ სქელი, ამიტომ დედამიწიდან ჩვენ პრაქტიკულად ვერანაირ რელიეფს დეტალებს ვხედავთ მის ზედაპირზე, არ ვიცით შიგნით რა ხდება. Და იდეა ეს იყო სწორედ, რომ აი დაეშვება ეს იმაზე, რა ქვია, ტიტანზე და ასეთქვათ აი ნახავთ რა ხდება იქ, ხო? ესეთი საინტერესო მიზანი ჰქონდა ამ აპარატს, ეს განხორციელდა და ნუ თქვენ წარმოიდგინეთ როგორი სენსაცია იყო, როდესაც დაეშვა ეს აპარატი ჰიუგენსი ტიტანის ზედაპირზე და რაც მან იქ აღმოჩინა, ეს ალბათ აი ფანტასტიკის დონეზეა. იმის რომ ეთქვა თუნდაც 10, 15, 20 წლის წინ, რომ მზის სისტემის რომელიმე, ასე ვთქვათ, სხეულზე შეიძლება აღმოჩინოს და ესეთი რამ, არა? ამას არავინ არ დაიჯერებდა, ხო? და აქ რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არის ასე ვთქვათ, კუნძულები, კონტინენტები, რაღაც ყურეები, ხედავთ საკმაოდ ისეთ დიდარ სისტემას. არ ვიცი რა დავარქვა ამას, დინარეების რა, ეს ყველაფერი არის თხევადი მეტანი, როგორც ჩანს. აი ესეთ საოცარი რაღაცები აღმოჩნდა, ტბები და ზღვები აღმოჩნდა კიდე, მეტანის ტბები და ზღვები, ხო? ეხლა ეს რა ვიცი მე, აი ალბათ საპირველია, რომ ამ აღმოჩენამ უფრო დიდი ასე ვთქვათ რეზონანსი არ გამოიწვია, ვიდრე აქ კიდევ ხედავთ ერთ დეტალს. საინტერესო რა არის, ესე იგი, ეს არის როგორც გითხარით, თხევადი მეტანი არ არის წყალი. მეტანი თხევადია აი ამ შუალედში ტემპერატურების, არა? ზუსტად ეს შუალედი ასე ვთქვათ, ტიტანზე ხორციელდება ძალიან დაბალი ტემპერატურა. სეზონურია, ესაც უკვე თვითონ კასინიდან გააგრძელეს გამოკვლევა, გამოიყენებოდა რადარული მეთოდები, ასევე ამ ყველაფრის შესასწავლად აღმოჩნდა, რომ აი ეს ტბები სეზონური ხასიათის არის, ანუ მათი ზომა ძალიან მკვეთრად იცვლება, ვთქვათ, სეზონების მიხედვით. სხვა შორის, მაქვს საინტერესო საინტერესო პატარა ვიდეო ფილმი, რომელიც NASA-მ დაამზადა სწორედ აი ამ დაშვების დროს გაკეთებული ფოტოების გამოყენებით და შეგვიძლია ვნახოთ ეს პატარა ცუთიანი ფილმია თუ გამოვა. ხოლაშოს აუდიო ჩანაწერიც იყო გამოყენებული მის დაჭრომის, აი მომენტში კი მახსოვს მე. ხო, აი ძალიან საინტერესო ვიდეოა, ეს არ არის რა თქმა უნდა ნამდვილი ვიდეო იმაზეთ, რომ ჰიუგენსი არ იდგა ვიდეო კამერა და არ იყო შესაძლებელი იქიდან რეალურ დროში თქვა გადმოცემის ვიდეო მასალა. მოდიოდა დიდძალი რაოდენობით ფოტოგრაფიები. ჩვენ უკვე დედამიწაზე ეს ფოტო მასალა იყო ასე ვთქვათ, ამის საფუძველზე მულტფილმი იყო გაკეთებული ესე და ანიმაცია. რომელსაც ჩვენ ახლა ვესტები თუ დავინახოთ, თუ გამოვიდა ნამდვილი იყო ეკვიდან. ბატონო, თუ ყველა ეს სურათი ნამდვილია, დასაკვირველია, ხო, ესე იგი რაც გამოყენებულია ეს ფოტო მასალა, ის რეალურია, ეს არ არის თქვა რაღაც ხატვის წარმოდგენა. ხო, ну თუ ვერ ნახავთ, არაუშავს. მე უბრალოდ შემიძლია გითხრათ, რომ YouTube-ში დევს ეს ვიდეო, პირდაპირ ამ სახელით. აა, რამე. აი ხო, ერთ სიტყვით, ძალიან ისეთი, აი მართლა მე ვიტყოდი ერთ-ერთი უდიდესი აღმოჩენა, რომელიც აი 21 საუკუნის დასაწყისში გაკეთდა, იყო სწორედ ეს. და აქ ახლა ძალიან თულია ლაპარაკი იმაზე, ეს რას ნიშნავს? ეს აი ძალიან საინტერესო ისწება, ეს ვიდეო ისწება. ისეთი მდგომა, რომ მე ჩვენ ვართ თითქოს ზესთან საკმარისად ახლოს, თანდათან შორდებით დედამიწასთან თვარეს, ის ორი წერტილი ეს დედამიწა და მთვარეა. მოგზაურობთ, მოვდივართ უფრო და უფრო შორს, უახლოვდებით სატურნს, აგერ არის სატურნი. და ასე ვთქვათ, ამის შემდეგ უკვე ჩვენ ვიწყებთ ასე ვთქვათ მიახლოვებას ტიტანისკენ, რომელიც აი აქ ქვედა კუთხეში ჩანს, აი ქედავთ. ეს ყველაფერი რეალური ფოტოგრაფიების საფუძველზე გაკეთებული. თავიდან შედის ეს აპარატი ტიტანის ატმოსფეროში, პირველი პერიოდი ჯერჯერობით ვერაფერს ვერ დავინახავთ, იმიტომ რომ რუბლების ასე ვთქვათ ფენა უნდა გაიაროს, შევიდეს ატმოსფეროში და მიუახლოვდეს ზედაპირს. მაგრამ როდესაც აი გადის ამ რუბლების ფენას, თავისუფალი ვარდნის რეჟიმია. ხო, რა, მე პარაშუტი ჩაირთო, თავთოთ ეს ჰიუგენსი იყო ძალიან პატარა მოდული, უნდა გითხრათ. ზომით ის არის დაახლოებით აი სატვირთო მანქანის საბურავის ხელი. ეს კუთხით არ შეცვლა პირდაპირ თავისუფლად. აა შევიდა თავისუფალი ვარნის რეჟიმში და რაღაც ეტაპზე მე პარაშუტი გახსნა და პარაშუტი ნელა უკვე შეანელდა. აი ხედავთ უკვე გამოჩნდა რაღაცა, რაღაცა გამოჩნდა, რაღაცას უახლოვდება. და როდესაც დაეშვება დავინახავთ რომ ზედაპირი რაღაც ძალიან საინტერესოა. ჯობია ნახოთ ხა წინასწარადობა გითხრათ, ხო? ხო. ეს სიტყვით აი სანამ ეს ფილმი მიდის მე უბრალოდ ვიქნებ ეს სიტყვით. თავისთავად ესე იგი ეს ფაქტი უკვე რომ ზის სისტემაში არსებობს ისეთი ციური სხეულები, სადაც შესაძლოა არსებობდეს, ესე იგი
principulat განსხვავებული tipis სიცოცხლის გაჩენის ალბათობა. Ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. Ეს ნიშნავს იმას, რომ ალბათ ჩვენ ამ საუკუნის ფარგლებში შევძლებთ იმას, რომ უფრო დეტალურად კარგად შევისწავლოთ ეს სამყარო, ტოტალიზებული პატარა სამყარო და ვინც შეიძლება გამოვაჩინოთ სიცოცხლის აბსოლუტურად განსხვავებული ფორმები, ანუ ესეთი ფორმები, რომლებიც დედამიწაზე წარმოუდგენელია, უფრო ასე, ასე რა. În orice შემთხვევაში, აი ტიტანმა მართლა შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ძალიან ესეთი ახალი, თქვი, შემოიტანა თითქოს იმედი აი ამ ქსენობიოლოგიაში, იმიტომ რომ უკვე უნდა სერიოზულად ალაპარაკდნენ იმაზე, რომ ჩვენ ასეთ სისტემები უნდა გამოვიკვლიოთ უფრო დეტალურად, უფრო კარგად. ძალიან საინტერესო ბავშვების ამ კონტექსტში არის ასევე იუპიტერის თანამგზავრები, ესე ვთქვი, გალილეის თანამგზავრები. აქ ისეთ თანამგზავრებს ამერიკა, როგორც არის ევროპა, რომელიც ასევე ითვლება ერთ-ერთ ყველაზე იმედის მომცემ თანამგზავრად მზის სისტემაში, რატომ? იმიტომ რომ ევროპის ზედაპირი დაფარულია ყინულის გარსით, ეს არის თითქოს დიდი გიგანტური ესეთი ოკეანე, რომელიც გაყინულია მთლიანად, გარსი აქვს ასეთი და ამ ყინულის შიმით დიდი ალბათობით არის დიდძალი რაოდენობით წყალი და უკვე დაპროექტებულია ნასას მიერ ესეთი მისია, რომელიც დაეშვება ევროპის ზედაპირზე ააგებს იქ ჭაბურღილს, ანუ გამურღავს აი ამ ყინულის გარს და ჩაეშვება ის შიგნით რაღაც პატარა ესეთ წყალქვეშა ნავებით, რომელიც დაიწყებს ოკეანის გამოყოფას. ესეც ჩემი აზრით რაღაც ძალიან ესეთი ძალიან საინტერესო და ეგზოტიკური რამ არის და ალბათ აქაც ველის გარკვეული აღმოჩენა. თუ გარდა ამისა, იუპიტერის კიდევ ერთი თანამგზავრი იო, რომელიც გამოირჩევა იმითი, რომ აი ნახეთ, აი დაეშვა ახლა ზედაპირზე და რაც ჩვენ თვალწინ გადაიშალა ტიტანის რელიეფი. თავის რაღაც. მე როგორი ხომ გულოდე არჩია ეს რეალობა. დედა იმდენად ეს ყველაფერი ის არის. აი პარაშუტის შრდილი ნახეთ რომ გადაინაცვლა პარაშუტი დაეცეს. აი ეს საინტერესო და უცნაური სამყაროა. ამდენად დასკვნის სახით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ მზის სისტემაშიც სიცოცხლის აღმოჩენის ასე ვთქვათ პერსპექტივები არის. თუმცა ალბათ ეს უფრო სავარაუდოდ ეს უფრო იქნება სიცოცხლის მარტივი პრობლემა და არა მაღალგანვითარებული გონიერი სიცოცხლე. რაც შეეხება გონიერ სიცოცხლის ძიებას, აქ ჩვენ ალბათ შორეული ვარსკვლავების კერძა მივაპყროთ თვალი, რაც ეცეში კარგა ხანია უკვე გააზრებული და ანუ ია ფიქსმენტ ეს არის შესაძლებელი შესაძლებლობა რომ თამდე დაფუძნებული სიცოცხლის ევოლუციის შესაძლებელი ეს იქნება ეს დაშიბადი პრობლემა. ადანო ну а мне там это вот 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 это თავისთავად რამდენადაც მე ვიცი ბიოქიმიკოსები და აი ასტრობიოლოგები დიდი ნაწილის მოდი თქვა ისინი ვინც უფრო ტრადიციული სკოლის წარმომადგენელები არიან საკმაოდ სკეპტიკურად უყურებენ საერთოდ ამ შესაძლებლობას იმიტომ რომ შეიძლება თქვა ამიაკიდა მეტანი იყოს გამხსნელი მაგრამ ვერ იქნება გამხსნელი იმაზრით და ისეთი როგორიც არის წყალი წყალს ბევრი თავისებურება აქვს რომელიც მე ვიტყვი აი ისეთი უცნაური ისეთი უბრალო ფაქტიც კი თქოს როგორიც არის ის რომ ყარმგომარეობაში წყალი ყინული უფრო მსუბუქია ვიდრე თხევამდგომარეობაში რა. ცილი კახეთ ყინული სიმკვრივე ნაკლებია ვიდრე წყალსაცხრა. თითქოს ეს აი ესე დეტალი უნიშნელო. აი როგორც ირკვევა ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმისთვის რომ დედამიწა და სიცოცხლე არსებობს. იმიტომ რომ ასტრებს ასე რო არ ყოფილიყო ყინული უფრო მძიმე რო ყოფილიყო ვიდრე წყალი. მაშინ ოკეანეები დედამიწაზე სკერიდან დაიწყებდნენ გაყინვას. ჯერ გაიყინებოდა წყალი ქვევით, სადაც ტემპერატურა ნაკლებია და ის ყინული იქვე დარჩებოდა, იმიტომ უფრო მძიმე იქნებოდა და თანდათან ესე იგი თქვა გაუარესებისას კლიმატური პირობებს ყველაფერი გაიყინებოდა და სწორად მოსპობდა. ხო, და ანუ დედამიწა, ხო და ყინული კი რა ხდება? ხდება ის, რომ იყინება, მაგრამ შემდეგ ეს ყინული ამოტივტივდება ზედაპირზე, ხდება მზის ხივების ქვეშ და დნება. მოწე აი ესეც თითქოს ტრიუმანი, მაგრამ შუა საათი ტრიუმანი, ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსია დეტალი, რომელიც ეს თქვა წყლის უნივერსალური როლს უსვამს ხალხს. ისე რომ მაინც აი მე ვფიქრობ ხა თუ პირადად ჩემი აზრი გაინტერესებს, მე მაინც ცოტა არისო სკეპტიკურად უყურებ ამას, რომ შეიძლება სიცოცხლის რამდენადმე განვითარებული ფორმები არსებობდეს აი ასე დაბალ ტემპერატურულ სამყაროში. თუმცა ვინც ის შეიძლება ჩვენ ვწდებით და შეიძლება ასე არის, ხო? ეხლა მოდით
Atare, mogle istoriul expus gaurile, pentru cartul de sapit cât s-a interesul. Rogor, rogor, a se tucat cauci, ta pirul la tabamia, s-a zărit mișe, s-a trecut și ei zilega să fie scoapă la interze, a se vorbesc. Nu e tucat rău, es, ideea are ari ahali, eu ne pot să adem ia nebui filosoful să-i meținire, țările birule, ți-a ia maze picrop de nebui, la drum, am văzut cum de nase cum se zice. Ți-a ia ti apirule, va zice, rogor, zic, talesi, ara, este tișuit Erzen, Erzen, Hagani, era matematic, se este tipul zeu de belit, dar este sa interesul ca și vreodată legendă al Irone, vă turme, și siți la paracul, dar ima zero, arsebul, sus, asul, sam parlebi, rom, arsebul, tuala, vidia, sa plebuli, planeta, am de la masi miure, dar mi si muța pe Anaxim Andrei, și am de gante cu sam caro și droda, dar este ideea, se hanna han, cam ucite buda fondul, ne scoată sua autoctana, ima gătat, Ucriane, cum e ure sau uneși, ce o intelta vrețuit, Zaraz konkrétula týma zero, aj tvárze, chorobe, bolieri, asedovi, da ma nasadí termogický môj júna, selenitem. Selena je latinúra, tvári sa chelia, selenitem, selenitem, chorobe, tvárze. Čiže je si dia, čo vás aukúňa všetky blavda, preozda, rudadro, skoľa sú autori, a mazera, vás si fantastikú, hypotéze, vzkávod, kam da chorobe. Da, pleda, sopilo religia, či არის პრინციპში გარკვეული მე ვიტყოდი არა მეინსტრიმული თქვა არა ტრადიციული მაგრამ ისეთი ნუ თქვა ყოველთვის იყვნენ ესათ ის თქვა თვის მეტყველები თეოლოგები რომლებიც დროდადრო ასეთ მოსაზრებას გამოთქვამდნენ იყო ეს ისლამში იყო იუდაიზმში ინდუიზმში სადაც ინდუიზმში სხვათაშორის არა თუ საუბარია იმაზე რომ შეიძლება არსებობდეს თქვა გონიერი სიცოცხლე სხვაგან არა მე საკუთრივ იმაზეც რომ ადრე თუ გვიან მოხდება კონტაქტი ანუ ისი გარკვეული ურთიერთ ცნობა დაკავშირება, როდესაც ორი სხვადასხვა გონიერი ასე თქვა, სიცოცხლე ერთმანეთს იპოვის და დაამყარებს ერთმანეთს. გარკვეულ კავშირს, ხო. ისე რომ ეს იდეა საკმაოდ ძველია და ეს იდეა არ არის უცხო ქრისტიანობისთვისაც, სხვადასხვა ეს შეიძლება ნაკლებად ცნობილი ამბავია, მაგრამ როდესაც მე-19 საუკუნეში პარიზის უნივერსიტეტში გაიმართა ძალიან საინტერესო დისკუსია სხვადასხვა თეოლოგებს შორის დისკუსია იყო ასეთ საკითხზე, შეიძლება თუ არა სიცოცხლე არსებობდეს სხვაგან გარდა დედამიწისა. იყვნენ იქ უფრო ესეთი ტრადიციული თეოლოგები, არისტოტელეს მიმდევრები, რომლებიც ამბობდნენ, რომ რა თქმა უნდა არა, იმიტომ რომ სამყაროს ცენტრი დედამიწაა, ეს ჯერ კიდე ის პერიოდია, როცა გეოცენტრიზმი იყო გაბატონებული, არა. და რა თქმა უნდა, ეს სრული კრეხელობა იქნება, ჯერ თქვათ, რომ თქვათ შეიძლება ცოცხალი არსებები არსებობდეს მზეზე, მთვარეზე, ან რომელიმე პლანეტაზე, არა. მაგრამ აქ იყვნენ თეოლოგები, რომლებიც საწინააღმდეგო აზრს გამოთქვამდნენ. და ძალიან საინტერესოა, რომ ეს ადამიანი, ეს ETM Tempe, იყო ერთ-ერთი ესეთი თეოლოგი, რომელმაც ძალიან საინტერესო თეზისი ჩამოაყალიბა. მან თქვა, რომ ღმერთი ყოვლის შემძლეა, ამიტომ ჩვენ რა უფლება გვაქვს, თქვათ, გამოვრიცხოთ, რომ ღმერთ შეეძლოს სიცოცხლე შეექმნას სხვაგანაც. ესე იგი, ეს ჩვენი მხრიდან პირიქით კადმიერება იქნებოდა ძალიან დიდი, რომ ჩვენ გვეთქვა, რომ არა, სიცოცხლე მხოლოდ აქ სხვაგან არსებობს. მერე ისეთი საინტერესო მოაზროვნე მე და ადამიანი როგორიც იყო ნიკოლა კუზანელი ასევე ის ლაპარაკობს თემებით თავის ნაწერებში მზეზეც და თვარეზეც როგორც დასახლებულ სამყაროებზე გაგიგია თავად ყველას ეს ფერი ტომაზო კამპანელა რომელიც დაწერა მე ვიტყოდი ისეთი საკმაოდ საინტერესო ფანტასტიკური ნაწარმოები ჩინიტა სოლის ესე ქვია მზის ქალაქი სადაც აი საკუთრივ ლაპარაკი იმაზე რომ მზეზეც ხორმე გონიერი არსებები და როგორ აქვს ორგანიზებული ცხოვრება როგორ არის ეს ყველაფერი აწყობილი ესაც უკვე ამ ნაწარმოებში არის ძალიან საინტერესოდ გამოსახული. შემდეგ უკვე, როდესაც ასტრონომია განვითარდა, თანდათან ცხადი გახდა, რომ არა თუ დედამიწა არ არის სამყაროს ცენტრი, არამედ მზის სისტემის ცენტრი მზეა და რომ არსებობს კიდე სხვა ვარსკვლავები ისეთი, როგორიც არის მზე არა, ანუ თანდათან უკვე უფრო და უფრო ეს ჩვენი ეგოცენტრული, კოსმოცენტრული წარმოდგენა, რომ აი ჩვენ ვართ ასე თქვა ყველაფერი არა, ეს თანდათან უკანა პლანზე გადაიწია, უფრო და უფრო გაძლიერდა აი ეს იდეა, რომელსაც ზოგიერთები ეძახიან კოსმოსურ პლურალიზმს. ანუ იდეა იმის შესახებ, რომ არა, სიცოცხლე სამყაროში არის სრულიად ჩვეულებრივი მოვლენა. ჩვენ ვართ ერთ-ერთი დასახლებული პლანეტა, შეიძლება არსებობს სხვა პლანეტები, სადაც სიცოცხლე ასევე არის. ამის მიმდევრები იყვნენ ისეთი უდიდესი ფილოსოფოსი, როგორიც იყო კანტი მაგალითად და ისეთი გენიალური ასტრონომი, როგორიც იყო ვილიამ ჰერშელი. ხო, ისე რომ ეს იდეები, მე ვიტყოდი, უფრო და უფრო ძლიერდებოდა. და აი აქ ხარ ცოტა ისეთი იუმორისტული მასალა გადავიდეთ, იმიტომ რომ როდესაც უკვე მეორე საუკუნეში, ასე ვთქვათ, დაიწყეს უკვე სერიოზულად იმაზე ფიქრი, რომ კარგი, თუ სიცოცხლე არის სხვაგან, მაშინ რატომ ამ სიცოცხლის გამოვლინებებს ვერ ხედავთ, ვერანაირს, რა? ბოლოს და ბოლოს ხა რატო არავინ არ გვეკონტაქტება, რატომ ვიღაცა არ აღმოგვაჩენს, რატომ ვთქვათ, ჩვენ ვერ ხედავთ რაღაც ისეც, რაც
ჩვენებდა რომ სიცოცხლე იქაც არის და ეს ძალიან კარგად ისეთ ჩოულიუმორისტულ მანერაში გამოხატა აი ამ გათხოვა იტალიელმა ფიზიკოსმა ენრიკო ფერმი რომელმაც თქვა რომ დოვე სონო ან სადარიანო ესე თუ აი ეს ფრაზა რომელიც აღწერეო სელ უნივერსო ბუნიკა დი ალიენი დოვე სონო ტუტი კვანტი ესე იგი თუ სამყარო მართლა სავსეა ჰუმანოიდების მაშინ სად ჯანდაბაში არიან რატო ვერ ხედავთ მათ რა თქვენ ხედავთ მაგალითად ჩვენები რადიო მიუღები ჩართოთ რა ეგრევე შემოდის ათასნაირი ხმაურები, თქვა სხვადასხვა რადიო სადგურები, რაღაც რადიო მოხარულები, ანუ რადიო ასე თქვა სივრცე დედამიწაზე არის სავსე სიგნალებით და ერთი ჩართვა საჭირო რადიოსი რომ ეგრევე მიხვდები რომ დედამიწაზე სიცოცხლე არის რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ამდენი ხალხი ზოგი ხვირის, ზოგი მღერის, ზოგი რაღაცას ლაპარაკობს არა. რატომ არის როცა ჩვენ სამყაროს უსმენთ, ან აი როდესაც პირველად გაჩნდა შესაძლებლობა რომ ჩვენ თქვა მოგვესმინა სამყაროსთვის არა. რატომ არის რომ ასეთი ხმაური არ მოდის, თითქოს უნდა იყოს რა თუ სამყაროში მართლა პლურალიზმია თუ სამყარო მართლა სავსეა ასე თქვა გონიერი არსებით რა. ისე რომ აი ეს მე ვიტყოდი გარკვეული დილემა იყო და აქ ძალიან საინტერესო მე ვიტყოდი აი ძალიან დამაინტრიგებელი და გარკვეული აზრით ალბათ ესეთი აი გენიალური მიგნება თუ ჰიპოთეზა გამოთქვა აი ამ მეცნიერმა, რომელიც შემდეგ ძალიან პატივსაცემი პიროვნება ყველანაირად, იმიტომ რომ ახლა მე-20 საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი ფიზიკოსი გახლავთ, ფრიმენ დაისონი, რომელიც სხვა შორის წელს 90 წელს ხდება. დაისონს ფიზიკის ბევრ დარგში აქვს ისეთი ფუძემდებლური აღმოჩენები გაკეთებული, მაგრამ რაც დღეს მინდა თქვა, ეს არის ჰიპოთეზა, რომელიც მან 1960 წელს გამოთქვა. თავის პატარა სტატიაში, რომელიც გამოქვეყნდა ჟურნალ Science-ში, სადაც დაისონი ლაპარაკობს აი ძალიან ისე მე ვიტყოდი უცნაურ რამეზე. ის ამბობს, აი მოდი წარმოვიდგინოთ სუპერ ცივილიზაცია, რომელიც სადღაც რომელიღაც ვარსკვლავის სიახლოვეში ერთ-ერთ პლანეტაზე გაჩნდა, რა. ეს ცივილიზაცია ვითარდება, უფრო და უფრო ძლიერი ხდება, რაოდენობა ასე ვთქვათ, მოსახლეობის უფრო და უფრო მატულობს და ჩვენ დედამიწიდანაც ვიცით, რომ ჩვენ უფრო და უფრო მეტად ჭირდება ენერგია, რა, ენერგიის წყაროები. აი ჩვენ ვიწყებთ ლაპარაკს იმაზე, რომ აი მინერალური თქვათ საწვავი ილევა, საჭიროა თქვათ ბირთვული, თერმობირთვული, რა ვიცი მე, მზის ენერგია, ქარის ენერგია. აი როგორ გადაწყვიტავს ენერგეტიკულ პრობლემებს ასეთი სუპერცივილიზაცია? სუპერცივილიზაცია მივა, ამბობს დაისონი, ადრე თუ გვიან ასეთ აზრამდე, რომ ენერგიის ყველაზე მოხერხებული წყარო არის, რა თქმა უნდა, ის მნათობი, ის ვარსკვლავი, რომელიც სიახლოვეს ისინი ცხოვრობენ და პირველი რასაც გააკეთებენ იქნება ის, რომ ისინი მზის გარშემო შექმნიან ესეთ ელექტროსადგურების, თანამგზავრ ელექტროსადგურების მთელ სისტემას, რომელიც თქვა პირველ ეტაპზე აი ესეთი გონის სახით იქნება ასე თქვა პლანეტის გარშემო ორგანიზებული, ამ ამას მან დაარქვა ესეთი რინგ და ეს ესე თქვი ეს თანამგზავრები ისინი მთელი ენერგიას, რომელიც ვარსკვლავიდან მოდის, ამ მთელ ენერგიას თქვა გამოიყენებს ცივილიზაცია თავისი განვითარებისთვის, რა. მაგრამ ეს არ დაჟერდება ერთი რგოლის გაკეთებას, შექმნის შემდეგ მეორეს, მესამეს და შექმნის, როგორც დაისონი ამას თავის სტატიაში ეძახდა, შელ, ანუ ესეთ ნიჟარას. ვარსკვლავს გარშემო შემოეკრება, აი ხა თქვენ რომ წარმოიდგინოთ მაგათად ფულერენი, ხო იცით ისეთი ეს რო არის, რა, ნახშირბადის მოლეკულა, რომელიც შედის, მეორე, აი წარმოიდგინეთ მზის გარშემო ასეთი ფულერენი გაკეთებული, რომლის კვანძებში არის განლაგებული ესეთი ელექტროსადგურები და ამის გარშემო ეს ცივილიზაცია აშენებს რაღაცებს, ესე იგი საბოლოო ჯამში თავის პლანეტასაც დატოვებს ეს სუპერცივილიზაცია და ესეთნაირად შექმნილი ამ ნიჟარის თუ ამ სფეროს შიდა ზედაპირზე გადასახლება. ნუ წარმოიდგინეთ, რომ ფანტასტიკური იდეაა, ხო? წარმოიდგინეთ, ხა თქვენ მზის გარშემო გაკეთებულია ესეთი შემდეგ სლაიდზე შეიძლება ამას შევხედოთ, ხარია. აი დაისონის სფეროს ვარიანტები სხვადასხვა არის. ნუ ეს ერთ-ერთი, ეს ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ეგზოტიკური ვარიანტია, ხო? და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თანდათან ცივილიზაცია უფრო და უფრო მეტს აშენებს ასეთ ელექტროსადგურებს და მათ შორის ხდება გარკვეული ესეთი კონსტრუქციების კეთება, მთლიანად აიგება ასეთი სფერო, რომელიც გავს ერთვის ვარსკვლავს და მოდი ასე ვთქვათ, არც ერთი ფოტონი ყველა არ იკარგება, ესე იგი ვარსკვლავის მთელი გამოსხივება გამოიყენება ცივილიზაციის საქმეებისთვის, რა. ნუ ვარსკვლავი პრაქტიკულად უშრეთი წყაროა ენერგიისა, რა. სანამ ვარსკვლავი არსებობს, მანამდე არსებობს ცივილიზაცია. უფრო მეტიც შემდეგ ეს იდეა განავითარეს ზოგიერთებმა და ასეთ რაღაცამდეც კი მივიდნენ, რა. აი, როდესაც ასეთ სფეროს ცივილიზაცია გააკეთებს, რა, შემდეგ გარეზე დაფრის დაფარავს რაღაცა სარკული ნივთიერებით, ისე რომ შენ გარედან ამ სფეროს ვერც დაინახავ, ეს ისე აბსოლუტურად ისინი იქნებიან დაცული გარე სამყაროსგან. იქნება ესეთი სამყარო, როგორც ასეთი თვითონ, ზოგიერთებმა ამას დააკვეს
neo-heliocentrismi, anu, faptivrat, am supercivilizația, tavesi samharoa, romelis ari tvlianat centrirebuli tavis centralul vasculi. Da, ca tvoi წარმოიდგინეთ, ასეთი სფერო, რომლის რადიუსი იქნება 150 მილიონი კილომეტრი, თქვა, აი დედამიწის ორბიტის რადიუსი დაახლოებით, არა? როგორი იქნება ამ სფეროში და ზედაპირი, ეს შეგიძლიათ თქვა, შეიძლება ბავშვებო გამოითხოვოთ, აი დედამიწის რადიუსი ნახეთ რისი ტოლია, ნახეთ დედამიწის ზედაპირის ფართობი როგორია და მერე გამოითვლეთ ასეთი რამ, რომ სფერო, რომლის რადიუსი არის 150 მილიონი კილომეტრი, როგორი იქნება მას ზედაპირი და ეს რამდენი ცოცხალი არსება შეიძლება დასახლდეს ამ რაღაც სუპერ სამყაროში, ხო? E Dyson-ის სფერო, ასე დაარქვეს ამას. Და ახლა საინტერესო რა არის, ცით მაშინვე მეცნიერებმა დაიწყეს ფიქრი ასეთ რამაზე, რომ ძალიან კარგი ვარაკა. ეს ხო ისეთი რამე არ არის, რომ ერთ დღეში და ორ დღეში შეარგე და აშენო, რა ამას დაჭირდება საუკუნეები, რა. თანდათან დააკეთეს ეს ყველაფერი და აქ უკვე ასტროფიზიკოსებს გაუჩნდათ ძალიან საინტერესო და ჩემი აზრით იმედის მომცემი აზრი. ნახეთ რა ხდება. აი წარმოვიდგინეთ, რომ რომელია სუპერცივილიზაცია აშენებს თავისი ვარსკვლავის გარშემო Dyson-ის სფეროს, რა. რა მოხდება? მოხდება ის, რა თქმა უნდა, ასეთ ეტაპზე, როდესაც აი ეს გოლები ესე არის გაკეთებული, ჩვენ ახლა ვაკვირდებით ამ ვარსკვლავს ზედამიწიდან, რა. ეს ჩვეულებრივი ვარსკვლავია, ვარსკვლავის სპექტრი როგორია ჩვენ ვიცით, რა. ჩვენ მეტნაკლებად შეგვიძლია ვარსკვლავის სპექტრალური კლასი დავადგინოთ. მოველით, რომ მაგალითად ულტრაისფერ დიაპაზონში იქნება ასეთი და ასეთი ენერგია, თქვა, ხილულში ასეთი, ინფრაწითელში ასეთია, რა. მაგრამ ასეთი ვარსკვლავი, რომელიც გარშემორტყმულია აი ამ ასე თქვა მეგასტრუქტურით, რა, აქ რა მოხდება? უნებრივია ეს ელექტროსადგურები და თელი სტრუქტურები ენერგიას შთანთქავენ, რა, ხილულ სინათლეს, მაგრამ ისინი ხო თბებიან, ცხელდებიან, რა, ესე იგი ისინი გამოასხივებენ ამის შემდეგ უკვე ინფრაწითელ დიაპაზონში, ასე ვთქვათ, ჭარბ ენერგიას, რომელიც თლიანად ამ ელექტროსადგურებმა ვერ გადაამუშა. ამიტომ მოსალოდნელია, რომ ასეთ ვარსკვლავს ექნება ანომალურად ძლიერი გამოსხივება ინფრაწითელ უბანში და ეს იმდენად საინტერესო იდეა აღმოჩნდა, ну фермилапში შეიქმნა ასეთი ჯგუფი, რომელიც აი დღეს ახლა როდესაც მუშაობს კოსმოსური თანამგზავრი კეპლერი, რომელიც შეისწავლის ახლომდებარე ვარსკვლავებს და ეძებს იქ პლანეტებს, ეგზოპლანეტებს. კეპლერის მონაცემების ფილტრაცია ხდება, ანუ უყურებელი ხომარადი ვარსკვლავები, რომელსაც ექნებოდათ უჩვეულოდ ძლიერი გამოსხივება ინფრაწითელ დიაპაზონში. თუ არის, მაშინ უფრო დეტალურად შეისწავლო, რომ იქნებ ეს ნიშნავს იმას, რომ რომელიღაც ვარსკვლავის გარშემო აგებულია ამ მიმდინარეობის აგება სწორედ დაისონის სფეროს, ხო? ეს ძალიან საინტერესო რაღაცაა, მეხოდი. აი, ნუ რაღაც ფანტასტიკის ზვარზეა და ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ ალბათ იცით, აი Star Trek-ის ერთ-ერთი სერიაში არის ეს იდეა სწორედ გამოყენებული, როდესაც ასტრონავტები უახლოვდებიან ერთ-ერთ ვარსკვლავს და მოულოდნელად მათ თვალ წინ გადაიშლება სწორედ დაისონის სფერო, რომელიც ესე შემოწერილია აი ამ პლანეტის. ძალიან ლამაზი იდეაა, რა თქმა უნდა. ელემენტარული წიაღისეული არ ეყოფათ, რომ მასალა და მასალა. ხო, არა, ნუ ხარ ასეკვირნელია, ამაზე შეკვირება შეიძლება. ელემენტარული გადაადგენა და ეს რეალისტურია. ხო, პლანეტებში. ხო, რა თქმა უნდა, ეს ახლა. არ იმის თქმა, რომ ეს ესო გააკეთეს, რა თქმა უნდა, ცივილიზაცია უნდა მიაღწიოს განვითარების ისეთ მაღალ დონეს, რომელიც ჩვენთვის ჯერჯერობით წარმოადგენს. და ენერგიის ცოტა უფრო სვანელი მოხმარება და ის კრისტალები რასაკვირველია, რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთადერთი შესაძლებლობა ალბათ, რა. ყოველ შემთხვევაში, ჩემი აზრით ძალიან ლამაზი იდეა, სულწოდა. ხო, სულწოდა ლამაზი იდეა, ლინეას ასე ვიტყვი. კარგი, ეხლა მოდით ცოტა წინ წავიდეთ მაშინ და აი რაკი ლაპარაკობთ ასე თქვა, არამიციერი გონიერი სიცოცხლის ძიებაზე, რა. აქ უნდა აუცილებლად ვახსენოთ კიდევ ერთი ცნობილი ამერიკელი მეცნიერი, ფრენკ ბრეიკი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ნათლი მამა არის საერთოდ აი ამ პროგრამის, რომელსაც ჰქვია SETI, ანუ Search for Extraterrestrial Intelligence, ხო? ეს იყო პროგრამა, რომელიც აი მდგომარეობს სწორედ ამაში. არა მიციერი გონიერი სიცოცხლის ძიება. ეს იდეის დონეზე გაჩნდა უკვე 20 საუკუნის 50-იან წლებში, ხოლო აი ესე ფორმალური დასაწყისად ამ პროგრამის ითვლება 1963 წელი, როდესაც პირველად დაიწყეს დიდი რადიოტელესკოპების გამოყენება სიგნალების გასაგზავნად ერთი მხრივ კოსმოსში, იმის შესახებ, რომ აი ჩვენ აქ ვართ, ასე ვთქვათ, არა? და მეორე მხრივ მონიტორინგისთვის სამყაროში, რომ დაეჩინათ, თქვა, სხვა ცივილიზაციებიდან მოსული ასეთი სიგნალები, რომ რამენაირად გვეპოვა ვიღაცა ხო არ გვიყვირის საიდანაც იქიდან, რომ აი ჩვენ აქ ვართ გამარჯობა, ხო რა, ასე ვთქვათ, რა? და ესე იგი, აი ფრენკ დრეიკი იყო ერთ-ერთი მეტყობი ბიოლოგი ამ თემაზე, ძალიან ამბიციური პროექტის. 63 წელში დაიწყო, ანუ წელს 50 წელი უსრულდება ასეთი პროგრამას, ესეც თავისებური იუბილეა, არა?
როდესაც დრეიკმა შეაფასა და ეს მისი ცნობილი ფორმულა თქვენ არ ხედავთ დაფაზე ამ ფორმულას დრეიკმა შეაფასა ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ აი კარგი ჩვენი გალაქტიკა თქო ჩვენ გალაქტიკაში რამდენი ვარსკვლავია ვიცით დაახლოებით რიგის სიზუსტით მაინც რა 125 ზოგი ამ 150 ზოგი ამ 200 ნუ ყოველ შემთხვევაში 100 მილიარდის რიგის რაოდენობის ვარსკვლავია ჩვენ გალაქტიკაში ხო რამდენია აქედან ისეთი ვარსკვლავი რომლის სიახლოვეში შეიძლება არსებობდეს ისეთი პლანეტა, რომელზეც არსებობს სიცოცხლის გაჩენის ოპტიმალური შესაძლებლობები. Ну, დრეიკმა თავისებურად შეაფასა და თქვა, დაახლოებით 6 მილიარდია, ну, აი ესეთი რაოდენობა, რამდენიმე მილიარდია, ალბათ, ისეთი სისტემა, რომელშიც არსებობს სიცოცხლისთვის ვარგისიანი პლანეტა. მაგრამ ეს არ არის საკმარისია, რა, ხა ჩვენ რა ვაგებთ და მაგალითად აი უფრო დეტალურად შევხედოთ რა წევრები შედის ამ ფორმულაში. ნახეთ რა საინტერესოა. ესე იგი პლანეტის ქონი ვარსკვლავების რაოდენობა ეს ერთი ფაქტორია. არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ისეთი პლანეტები, რომლებსაც სიცოცხლე რეალურად ჩნდება. იმიტომ რომ შეიძლება პლანეტაზე პირობები იყოს თითქოს და კარგი, არა, მაგრამ რაღაცა მიზეზების გამო ჩვენ არ ვიცით სიცოცხლე როგორ ჩნდება. თავარი ეს არის, ჩვენ არ ვიცით როგორ აი სად გადის ზღვარი არაცოცხალს და ცოცხალს შორის. ანუ რა არის ის მე ვიტყოდი ეს მაგიური მომენტი, როდესაც თუნდაც რთული, მაგრამ არაცოცხალი ორგანული მოლეკულებისგან წარმოიქმნება პირველი ისეთი ობიექტი, რომელსაც შეიძლება ცოცხალი ობიექტი უწოდოს. ეს ჩვენ არ ვიცით. ეს ერთ-ერთი ყველაზე მეტყოლი ისეთი საიმონოლოგიის მოსული საკითხია, რომელიც ალბათ კიდე კარგახანს არ იქნება გარკვეული, რა. მე ერთია თქვა ცოცხლის მარტივი ფორმების გაჩენა და მეორეა თქვა გონიერი ცოცხლის გაჩენა. აქ ამისი ალბათობა კიდე უფრო ნაკლებია. ხო, ანუ წილი ისეთი პლანეტებისა, სადაც ცოცხლი იქამდე განვითარდება, რომ შეიქმნას ინტელექტის ფონი, ანუ გონიერი არსებები კიდევ უფრო ნაკლებია, ხო? მე ესეც ფაქტია, რომ კი ბატონო, შეიძლება ბაპოვი ცივილიზაცია მაგალითად, არა, მაგრამ როდის მიაღწევს ეს ცივილიზაცია ისეთ დონეს, როდესაც მას შეიძლება უკვე კონტაქტზე გასვლა. ჩვენ ხო ვიცით, რომ აგერ ადამიანი როგორც არსება, დედამიწაზე არსებობს უკვე 2 მილიონი წელია, არა, მაგრამ ჩვენ ასე ვთქვათ, კოსმოსში გავედით მხოლოდ 50 წლის წინ და სეტი პროგრამას დავიწყეთ მხოლოდ 50 წლის წინ, არა, ესე იგი ეს ჩვენი აქტივობა ასეთი, რომ ჩვენ ცდილობთ დავეკონტაქტოთ სხვა ცივილიზაციებს ძალიან ახალი მომენტა, ხო? და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი კიდე არის ის, რომ როგორია ასეთი ცივილიზაციების არსებობის, ასე ვთქვათ, ხანძლიობა. ამაში სხვათა შორის არსებობს ორი სკოლა, ოპტიმისტების და პესიმისტების სკოლა, მეტყოდი, იმიტომ რომ არის ძალიან ძლიერი ასეთი პესიმისტური სკოლა, რომელიც ამბობს, რომ საქმე იმაშია, რომ კი, შეიძლება შეიქმნას ცივილიზაცია, საკმარისად მაღალგანვითარებული, რომელსაც ექნება უნარი კონტაქტზე გასვლის, მაგრამ ამასობაში ამ დონეს რომ მიაღწიოს, ცივილიზაცია იმდენად გამოფიტავს თავისი პლანეტის ბუნებრივ რესურსებს, რომ ძალიან მალე იგი დადგება მძიმე პრობლემების წინაშე და განადგურების წინაშე. ანუ ასე ვთქვათ, მაღალგანვითარებული ცივილიზაციის არსებობის ასაკი ძალიან მცირეა. აი ჩვენ დავიჭრეთ ასე ვთქვათ, შანსი რომ დავეკონტაქტოთ ვიღაცას, რა შეიძლება სადღაც უკვე მომავალ დეკადებში ჩვენ ისეთი მძიმე ეკოლოგიური პრობლემების წინაშე დავდგეთ, რომ საერთოდ დავიწყოთ კოსმოსი აღარ გვენაღვლებოდეს და არის თუ არა სიცოცხლე სადღაც სხვაგან და თვლიანი ჩვენი რესურსები, მთელი ჩვენი ძალისხმევა წავიდე ის იმაზე, რომ გადავირჩინოთ თავი, რა. სავსებით შესაძლებელი ასე მოხდეს. ამიტომ ამობენ აი სკეპტიკოსები და პესიმისტები, ისინი ამობენ, რომ რეალურად მაღალგანვითარებული ცივილიზაციები დიდხანს არ არსებობენ. იმიტომ რომ ცივილიზაციას აქვს ეს მიდრეკილება თვით განადგურებისკენ, იმისკენ, რომ ის ძალიან არარაციონალურად, არა გაფრთხილების გარეშე იყენებს რესურსებს, შემდეგ უკვე თქვა სხვა პლანეტების გამოყენება, ასე თქვა გადასვლა, ეს გაცილებით უფრო რთულია და მოითხოვს ისეთ ნახტომს, თქვა ტექნოლოგიურ მეცნიერებს, რომელსაც ისინი ვეღარ ახერხებენ ისე და ისე იმის გამო, რომ უკვე ეს შეარიან, არა, ამდენად ასეთი ცივილიზაციები ჯერ ერთი ცოტაა და მეორე არსებობენ ძალიან ცოტა. თვით ვასკლავი როგორიც ყვებავს ამ ცივილიზაციას ოიცულება. რა თქმა უნდა, გაჩნდება და ის იმაზე ძალიან ესეც ფაქტორია. რასაკვირველია, აი ამიტომ ის შეფასება, რომელიც თავის დროზე გაკეთდა ოპტიმისტების მიერ, რომ ალბათ ჩვენ გალაქტიკაში უნდა იყოს ათასობით და შეიძლება ათეულათასობით მაღალგანვითარებული ცივილიზაციები, ხო? თანდათან ეს შეფასება უფრო და უფრო შემცირდა და შემცირდა იმის გამო, რომ სეტი პროგრამა პირველ ათწლეულებში ვერ ახერხებდა რეალურად ვერაფერს აღმოჩენას, ანუ სამყაროში თვითონ სიჩუმე იყო დასაგურებული და თანდათან ეს პესიმისტური ის მომძლავრდა უფრო. დღეს ზოგიერთი ამასაც კი ამბობს, რომ შესაძლოა ციცოცხლე იმდენად უნიკალური მოვლენა, რომ ჩვენ გალაქტიკაში არის მხოლოდ ერთი ისეთი მაღალგანვითარებული ციცოცხლის მაგალითი, როგორც ჩვენ ვართ.
ეს თუ ასეა, რა თქმა უნდა, ძალიან, როგორ ვიხარ, ძალიან ამცირებს შანსებს კონტაქტისა საერთოდ, იმიტომ რომ რა შეიძლება თქმა უნდა თქვა, რომ აი ხომ სხვა გალაქტიკაში ხო შეიძლება იყოს, მაგრამ ეს დაახლოებით როგორ არის, ისეთ ახლა აი ასეთ სახში რო ცხოვრობდი მაგალითად რა, ადამიანი და ერთ-ერთ ბინაში და უცბად დაგჭირდეს რაღაცა, მეთ მარი და ნუ რას ეს და ხომ მეზობელთან რო ისესმა რა, გახოდი და ამოაჩინე რომ არც ერთ ბინაში ამ სახლში ადამიანი არ ცხოვრობს რა, ეს სახლი წარმოიდგინეთ როგორც გზის სისტემა, ამის შემდეგ რას იზამთ, ნუ ჭირდებათ ეს მარი, დაიწყებთ ქალაქში სხვა სახლებში ძიებას, ეს დაახლოებით გალაქტიკაში და წარმოიდგინეთ რომ დადიხარ და სარიელი სახლები სარიელი არავინ არ არის, სარიელი ქალაქია, ამის მე რას იზამთ, სხვა ქალაქში წახვალთ, მაგრამ სხვა ქალაქი ისე შორს არის რომ იმდენად რთული იქნება ამის გაკეთება, რომ ეს დაახლოებით იქნებოდა ანალოგიური იმისი, რომ მაგეთან მე დამჭირდეს ამერიკაში სხვა კონტინენტზე წასვლა იმისთვის, რომ იქ გალაქტიკები ჩვენ ვიცით, მაგალითად ანდრომედას გალაქტიკა ჩვენგან არის 2 მილიონი სინათლის წლით დაშორებული, ეს უზარმაზარი მანძილი და მოდი ჩვენზე წასვლა და თვითონ ეს ერთი მომენტი. მე კიდე არის მეორე ძალიან საინტერესო ფაქტორი სხვა შეიძლება, რომელსაც აი როდესაც ამაზე მეცნიერები საუბრობენ, ესეც გარკვეული სპეკულაციების საგანი ხდება. ნახეთ რა საინტერესოა. აი ასე რომ დავსვათ კითხვა. კონტაქტი შედგება თქვა და რა, როდესაც ჩვენი ვიღაცასთან. მაგრამ როგორ შედგება ეს კონტაქტი? ჩვენ აღმოვაჩენთ ვიღაცას თუ ვიღაცა აღმოვაჩენს ჩვენ, რა? მე მგონი გაცილებით უფრო ალბათურია ის, რომ პირველი ვიღაცა აღმოვაჩენს ჩვენ, იმიტომ რომ აი ჩვენ რა მაგათად დედამიწაზე გეოგრაფიული აღმოჩენების ეპოქა გავეხსენოთ, რა? როგორ ხდებოდა, ხო? კოლუმბმა აღმოაჩინა ამერიკა და არა თქვა რომელიღაც ინკა, აცტეკმა, მეზღვაურმა აღმოაჩინა ევროპა. რა ესე იგი აღმოჩენას აკეთებს ის, ვისაც უფრო განვითარებული საშუალებები აქვს მოგზაურობის, ტექნიკის, რა? ამდენად ეხლა ჩვენ ეხლა გავიწყეთ ასე თქვა ეს სამბავია რა, მაგრამ თუ არსებობს მართლა ამ გალაქტიკაში რომელიღაც სუპერ ცივილიზაცია, მაგალითად ისეთი რომელიც აი დაისონის სფერო შექმნა რა, ასეთი ცივილიზაცია დიდი შანსია რომ გაცილებით უფრო ადრე აღმოვაჩენს ჩვენ, ვიდრე ჩვენ აღმოვაჩენთ მას. არ შეიძლება ამის ასე თქვა უგულებელყოფა, რომ შეიძლება ასე მოხდეს. ნუ ყოველ შემთხვევაში ასეა თუ ისე, აი როგორც მე გითხარით, დაიწყო ეს პროგრამა 1963 წელს, გამოყენებული იყო ამისთვის სხვადასხვანაირი საშუალებები. პროგრამაში ჩართულია, უნდა გითხრათ, რამდენიმე წამყვანი უნივერსიტეტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაგალითად ტრადიციულად სეტი პროგრამის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხარდამჭერი და ენთუზიასტი იყო ბერკლის უნივერსიტეტი კალიფორნიაში, რომელიც დღესაც აგრძელებს ამ დარგში ლიდერის როლს ასრულებს, ასე ვთქვათ. ამ პროგრამას უნდა ითქვას, რომ თავიდან, აი როდესაც იგი დაიწყო, გარკვეული სახელმწიფო დაფინანსებაც ჰქონდა, იყო NASA-ს გრანტები, რომელიც გამოიყენებოდა ამაზე, მერე თანდათან უცალკე წარმატება არ იყო, უფრო და უფრო ეს დაფინანსება შემცირდა და ეხლა უნდა ითქვას, რომ საკმაოდ ისეთ ეტაპზეა, როდესაც ძირითადად პროგრამა უფრო აი ამ ცალკეული კვლევარების და ჯგუფების ენთუზიაზმზეა, ასე ვთქვათ, დამყარებული, ვიდრე ვთქვათ, რაიმე მნიშვნელოვან ფინანსურ ხარდაჭერაზე რომელიმე სახელმწიფოს. თუმცა მაგალითად იმავე 60-იან წლებში ამასთან წავიკითხე და სასაცილებლო, რომ აი თუმე როდესაც დაიწყეს ამერიკელებმა სეტი პროგრამა, ხო, საბჭოთა კავშირი თავის სეტი პროგრამას აკეთებდა თუმე და პირველი ნაბიჯი იყო, რომ რომელიღაც რადიო ტელესკოპი გაუშვეს, ასე ვთქვათ, სამყაროში, რომელიღაც ახლო ვარსკვლავისკენ, მე მგონი კენტავრის ალფასკენ, ესეთი რადიო მესიჯი, რომელშიც იყო ასეთი სიტყვები: მშვიდობა, ლენინი, მიიღეს თუ არა მათი სიგნალის მეცადებია რევოლუციის შემდეგ, ხო, აი ესეთი რაღაცები ცხდებოდა, ხო. ნუ ყოველ შემთხვევაში ხა აი როგორ გითხარით, აი ეს მომენტი ისიც, აი კოსმოსური სიჩუმე, აი რასაც რაც ფერმი თქვა რა, დოვესონ, ანუ ეს ამას ხანდახან ფერმის პარადოქსზე ძახია. თუ სამყაროში სიცოცხლე ჩვეულებრივი მოვლენაა, სად არის, აი რატო არ გიცნის მათია რა? აქ ნუ არის როგორ გითხარით ეს იშვიათი დედამიწის ჰიპოთეზა. ზომიერები რო ისმენენ ანუ აი ეს სწორი შეიძლება მართალი შეიძლება რომ ამას აი ბოლოსკე შევეხები სხვა შეიძლება 81 წასო დიდი პიკი იყო და რა გაჩნდა ეს სხვა შეიძლება სწორი შეიძლება არის ასეთი აზრიც გამოთქმულა ნუ ეს რა თქმა უნდა ძალიან სპეკულატიული აზრია რომ ჩვენ შესაძლოა დიდი ხანია უკვე აღმოჩენილი ვხავართ აი ვიღაც სუპერ ცივილიზაცია ეს იმიტომ რომ თუ დაუშვებთ რომ ამ გალაქტიკაში არსებობს სუპერ ცივილიზაცია მას აღწერილი ექნება ყველა ის პლანეტა რომელიც მეტნაკლებად ვარგისიანია სიცოცხლისთვის და დიდი ალბათობით მათ უკვე ჩვენ აღმოჩენილი ვხავართ და ზოგიერთი ამასაც კი ამბობს რომ სავსებით შესაძლებელია რომ ჩვენი მონიტორინგი მიმდინარეობს უკვე
და სხვადასხვა ის გამოიყვა ძალიან საინტერესო აზრი რომ აი სად უნდა მოათავსონ მათ ისეთი სადგური რომელიც ჩვენ მონიტორინგს ჩაატარებს და ყველაზე კარგად ისე იყოს აბსოლუტურად დაცული რომ ჩვენ ის ვერასდროს ვერ აღმოაჩინოთ ან ძალიან გამოიშვეს აღმოჩენა და ასეთი სხვადასხვა იდეალური ადგილი ასეთი სადგურისთვის ეს ადგილი არის თვალის უკანა ხარ ანომალიები რომ არის ხო თვალის უკანა ხარ რომელსაც ჩვენ ვერ ხედავთ იქ შესაძლოა ამ სუპერცივილიზაციამ უკვე საუკუნეების წინ დადგა რაღაცა რომელიც ჩვენ გვაკვირდება და ნუ ჯერჯერობით იგი მოიცემი ეთქობა არ ვართ მათთვის იმიტომ რომ ეს არის ხო ენდავენ როგორც ეს არის რაღაცა პრიმიტიული ცივილიზაცია რომელიც ჯერაც ამ სოციალური პოლიტიკური კატაკლიზმების იმაშია და ეხლა ეს დაახლოებით როგორ არის ის თაი ნუ თქვენ რო წეში მიდიოდეთ და თქვა აღმოაჩინოთ რაღაცა კრაზანის ბუდეა რა და საინტერესოა კი რაღაც საინტერესო ცოცხალი ორგანიზმებია მაგრამ ცოტა სახიფათოც არის არა ეხლა და მოინდოდა კონტაქტს ან შეხოთ ხელს და აი გამარჯობა რა ქალაქში ჩემთვის არის კარგი ხო ცოტა არის აი ეს მომენტიც არის შესაძლებელი ჩვენ დიდი ხანი აღმოჩენილი ვართ უბრალოდ კონტაქტზე არ გამოდიდი გვაკვირდები ჯერჯერობით და ფიქრობენ იმაზე რამიც სასარგებლო შეიძლება თუ არა ვიყოთ მათთვის არა ასეთი რაღაცაც არ არის გამორიცხული, რომ გარდა ამისა, ხა შეთქმულების თეორიაც ხო არსებობს, თავრობებმა ეს მაგალითად, რომ ისიან ეს ყველაფერი, უბრალოდ ახლა კაცად ახალი გამორიცხულია, ასეთ რაღაცაც გამორიცხულია, რომ ერთი კენედის კვლევის ერთ-ერთი ვერსიას ამას საგრძნობ. და სხვა შეიძლება კენედის კვლევა 1963 წელს დაიწყო ესეთი პროგრამა. ნუ ხარ განსაიდუმლოებამდე და მოეხინაო კენედისო და ამას შეერთებს. ესეთი პროგრამის ყველა წარმომადგენლობის დიახ. ელექტრონული გამოსხივება სინათლის სიჩქარით წელდება და ეს საკმაოდ ნელია, ნელია. ხო და მეორე ახლა ჩვენც კი მე მგონი უკვე ვიცით კვანტური ენტალმენტი შეიძლება გადავიდეთ კონტაქტზე. და უკვე ელექტრონული გამოსხივება ჩვენც აღარ უკვე. უბრალოდ ფიქრობ რომ შენს ცივილიზაციების რაოდენობა შეზღუდულია, იმით რომელიც ახლა გამიტანდება ელექტრომაგნიტურ ზიანია. მართალია, კი, კი. და აი მე ის მომენტი უნდა დავიჩინოთ, რომელიც ჯერო ელექტრომაგნიტურ ზიანი ჯერ არ გადასულა კვანტური ენერგიის. სწორი შენიშვნა, მართალია. და შეიძლება მეტომაც არის ესეც. უფრო მეტიც, აი მე გეტყვით, მაგრამ ერთ ამასიანთი ფორმ ძალიან ისეთ სერიოზული ავტორის სტატია, სადაც ის ლაპარაკობდა რაზე, შესაძლოა ასეთი მაგალგანოთარებული ცივილიზაციები გალაქტიკაში არსებობენ და მათ უკვე გაფორმული ქსელი აქვს თავისი შექმნილი. ესეთი ტერმინი შემოიყვანა ამავდროულად კოსმოსური ინტერნეტი, ასე დაარქვა პირდაპირ. მაგრამ რა ხდება, ისინი ერთმანეთს უკავშირდებიან, ანუ ინფორმაციის გაცვლა გამოცვლა ხდება ძალიან ვიწროდ ფოკუსირებული, შესაძლოა ელექტრომაგნიტური, შესაძლოა ლაზერული. ანუ ასეთი სიგნალების დაჭერა ჩვენთვის ძალიან რთულია. ერთადმეტი სრულიად შეუძლებელია და ხო, აი ამიტომ ეს სავსებით შესაძლებელია და ეხლა რა შეიძლება იმას რომ რატო ჯერ ვერ გაიგონეს ჩვენ ეს, აი თქვენ სწორი თქვით, იმიტომ ეხლა პროგრამა დაიწყო 50 წლის წინ რა. აი ეხლა მაგალითად თქვენ ამ სლაიდზე შეგიძლიათ ნახოთ რომ აი ერთ-ერთი იმედის მომცემი პლანეტა რომელიც აღმოაჩინეს ეგზოსოლარული პლანეტა ჩვენგან დაახლოებით 30 სინათლის წლით დაშორებულ ვარსკვლავთან არის. ეხლა ჩვენ დღესაც კი რო გავზავნოთ სიგნალი, ასე ვთქვათ, დაუყვიროთ მათ, რომ აი აქ ვართ. 30 წელი იქნება საჭირო ეს სიგნალი იქამდე მივიდეს, არა? და რომს გაიგონო და მაშინ მე მათაც ვიპასუხო, რომ ჩვენც აქ ვართ, არა? ამას კიდე 30 წელი გაჭირდება. ესე იგი, ნუ სტარტაპს უყურებთ. ხო, ფაქტიურად, ესე იგი, სამყარო ჯერჯერობით თითქოს არ იცის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, აუყვებით აი ეს ნიშანს, რა? ამიტომ ვიძახი მე, რომ გაცილებით უფრო ალბათურია, რომ აღმოვაჩინო მათ ვინც უკვე დიდი ხანია ამით დაკავებულია და ვინც შესაძლოა ეძებს და ვინც შეიძლება იყოს კიდევაც არ ვიცი რა. ჩემი აზრით აი კონტაქტი თუ მოხდება და ზოგიერთი გასაკვირად ოპტიმისტი ხალხი სხვადასხვა აი ამ ბოლო დროს ძალიან ესეთი მე ვთქვი თვითონ კლავ ზრდა ოპტიმიზმის სეტიში ასეთი აზრით გამოიხმება რომ ამ საუკუნის ბოლომდე ალბათ რაღაცა ფორმით კონტაქტი განხორციელდება. არ ვიცი რა შეგვიძლია მართალია ეს ოპტიმიზმი პრინციპში ძირითადად ეკუთვნება აი ამ აღმოჩენებს ალბათ საკმე იმაშია რომ ბოლო პერიოდში ძალიან წარმატებით მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული ეგზოსოლარული პლანეტების ძიება. აი 2013 წლის იანვრის მონაცემებით აი სპეციალურად ნახე ლექციამდე მოვიდით ადრე მაინტერესებდა რომ აი რამდენი ეგზოსოლარული პლანეტა ეხლა ცნობილია. იმიტომ რომ ეს სლაიდები რომ ქონდა შარშან გაკეთებული ეცემა რაღაც 600 რაღაც. აი ხედავთ ერთ წელიწადში უკვე ფაქტობრივად დღეს უკვე 859 ასეთი პლანეტა აღმოჩენილი ახლომდებარე ვარსკვლავებში. ხო? ეხლა რა თქმა უნდა ეს ყველა ეს პლანეტა არ არის კარგი სიცოცხლისთვის, იმიტომ რომ მათ შორის არის იუპიტერის მსგავსი გიგანტები, არის ძალიან ცივი და შორეული პლანეტები, მერკურის მსგავსი პლანეტები, რომელიც ძალიან ახლოს არის, არა? აქ ესე იგი რამდენიმე ათეულია ისეთი, რომელიც ნუ მეტნაკლებად თავისი თვისებებით წააგავს სხვა დედამიწას, არა? ყოველ შემთხვევაში
ხოლო შემთხვევაში საკმაოდ სწრაფი ტემპით მიმდინარეობს ეს თქვა გაფართოება ამ სიის და მიდი სამ ობიექტების მე სალბატობა დედამიწას წააგაობდეს გაცილებით კიდევ უფრო პატარა რასაკვირველი გაცილებით კიდევ პატარა კი მართალია მაგრამ რაზეა იცი ლაპარაკი ვაი თანდათან ეს რაოდენობა რო გაიზრდება და ჩვენ უკვე შემდეგ ამ პოტენციურად საინტერესო პლანეტებს სისტემებს უფრო დეტალურად დავაკვირდებით უკვე იქ მიდის უკვე ამაზე მსჯელობა რო აი რა კრიტერიუმებით რა პარამეტრებით უნდა აღმოაჩინოთ სიცოცხლე ეს ყველაფერი ცალკე მეცნიერებაა და ძალიან საინტერესო მეცნიერებაა მაგალითად როდესაც ამაზე მსჯელობენ რომ როგორ დავადგინოთ რომ პლანეტაზე სიცოცხლე არის ერთ-ერთი მაჩვენებელი თურმე არის ატმოსფეროს დაბინძურება ანუ თუ პლანეტაზე ცივილიზაცია განვითარდა ეს ცივილიზაცია გამოიმუშავებს ისეთ რაღაც რთულ ნივთიერებებს რომლებიც ბუნებრივად ატმოსფეროში არ უნდა იყოს და მაგალითად აი რაღაცა ესეთი ქლორის შენაერთები ხარ ზუსტად სახელი არ მახსოვს რომელიც დედამიწის ატმოსფეროში ძალიან ცოტაა რა თქმა უნდა ეხლაც მაგრამ ჰარმონად მათი აღმოჩენა შეიძლება ძალიან დიდი მანძილიდან სპექტრალური თვისებების შესწავლით ატმოსფეროს ესე იგი თითქოს ატმოსფერო თავისებურ აი ეს ხელმას ატარებს რა სიგნატურას იმისი რომ აქ ვიღაცა არის ისეთი ვინც რაღაცას ასე თქვა ხელოვნურად ქმნის შემდეგ მაგალითად ერთი ძალიან კიდე ესე საინტერესო აზრი გამოიქვა რომ შესაძლოა თქვა დიდი ქალაქების და დიდი ესეთი იმების სინათლე ამითი აღმოაჩინოთ თვითონ სხვა პლანეტებზე ეს ძალიან ჩემს ეს ეგზოტიკური რაღაცაა ხო და აი რაღაც სხვა ისინი თქვა ნუ იგივე დაისონის სფერო და თუ როდესმე აღმოაჩინეთ მართლა ანომალური ვარსკვლავი აი საინტერესოა რომ ხა ფერმი ლაბს რომ იყავს ეს პროგრამა ის პირდაპირ იღებს ამერიკული თანამგზავრიდან კეპლერიდან მონაცემებს აი ამ ეგზო პლანეტებზე და სწავლობს ამ ვარსკვლავებს და ხა როგორც წავიკითხე ზუსტად ლექციამდე ორი დღით ადრე არის 14 ისეთი კანდიდატი სადაც გარკვეული ანომალია კაცეთა დიაპაზონში შეინიშნება და ხა მიდის ასე ვთქვათ ამ 14 კანდიდატზე მუშაობა რომ იქნებ იქ რომელიმეში იყოს რაღაცა საინტერესო. ერთ სიტყვით, ძალიან მე მეთქვი ხა მე უკვე ლექციას ვამთავრებ, ბოლო სლაიდი მინდა გაჩვენოთ. და ეს ბოლო სლაიდი მინდა ის ბავშვებისთვის და სტუდენტებისთვის ესე ვთქვათ მესიჯია. თავისებური როგორც გითხარი, სეტი პროგრამა დღეს ასე ვთქვათ ფუნქციონირებს დიდწილად ენთუზიასტების ასე ვთქვათ ძალისხმევით და აი რაც გააკეთა ბერკლის უნივერსიტეტმა იყო ძალიან კარგი რამ, მათ შექმნეს აი ესეთი ინტერნეტ პორტალი, რომელსაც ქვია SETI@home. ანუ SETI სახლში. ეს იდეა რა არის? აი თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ ამ საიტზე, ნებისმიერი თქვენ თაგანი, ვისაც სახლში გაქვთ კომპიუტერი, გაქვთ ინტერნეტი, შეგიძლიათ უფასოდ ჩამოტვირთოთ მათი პროგრამა, აი ბერკლის უნივერსიტეტის ამ ჯგუფის მიერ შექმნილი და თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ამ პროგრამის ფარგლებში მოპოვებული აი ეს ამასალა, რომელიც არის დღეს რა, ის კოსმოსური ხმაური, რომელიც მოდის სხვადასხვა ვარსკვლავებიდან. ჩამოტვირთოთ რაღაც პაკეტი, რომელსაც თქვენ მოგცემენ პირადად თქვენ კომპიუტერზე და დაიწყოთ ამ პროგრამით მისი დამუშავება, რომ ეძებოთ იქ ესეთი უცნაურის სიგნალი. ანუ ეს როგორი ტიპის მუშაობა არის? იქ აი ძალიან წააგავს ოქროს მაძიებლის ძიებას, როდესაც შენ მდინარის პირას მიდიხარ და რეცხავ ქვიშას იმედით, რომ იპოვო ოქროს ნაწილაკები. ძალიან რთული პროცესია და უნებრივია, რომ აქ საჭიროა ძალიან დიდი ადამიანური რესურსები და კომპიუტერული რესურსები, რაც პრინციპში ამ ჯგუფებს და ამ უნივერსიტეტებს არ აქვს, ამიტომ გაჩნდა ეს ძალიან დემოკრატიული და საინტერესო იდეა. თქოს რომ აი ხალხო ხო გაინტერესებს თქვენ, ხო გინდათ რომ როდესმე ეს აღმოჩენა გაკეთდეს და მოდი ამიტომ ადექიდან თქვენ შენი კომპიუტერის გარკვეული ის სიმძლავრე დაუთმე იმას ასეთ ძიებას. და წარმოიდგინეთ რომ თქვენ ჩაერთოთ ამაში და თქვენ იყოთ ის პირველი ადამიანი, ვინც აღმოაჩენს რაღაც განსაკუთრებულ სიგნალს, ხო? ამიტომ აი 1000-ობით სკოლის მოსწავლეები, კოლეჯის სტუდენტები ამერიკაში და არამარტო ამერიკაში და სოფლიოში დაწერილებული არიან აქ, აპტეს თავის კომპიუტერზე ჩამოტვირთული და შეიძლება ითქვას, რომ დღეს დედამიწაზე 10000-ობით პერსონალური კომპიუტერი მუშაობს SETI-ზე და მიდის ეს ძიება და მიდის ის ერთჩვენიერ დღეს ეს აღმოჩენა გაკეთება და თუ სხვები აკეთებენ ამას, ქართველებო ბავშვი და რატომ უნდა გააკეთებინა რა? ეს გვერდი დაგვიდოთ იქ ჯგუფში ჩვენ ბევრი ეს კი ბატონო კი პირადად Google-ში რო აკრიფოთ. Google-ში. კი, მე დავდებ ამას, რა თქმა უნდა, მაგრამ Google-ში რო აკრიფოთ ძიებაში SETI@home, პირდაპირ გაგიხვანთ ამ საიტზე. ეს საიტი შექმნილია ამ ჯგუფის მიერ. მას მისი სპონსორი არის ასევე Space Science Institute-ის რამდენიმე ინსტიტუტი, რომელიც ასევე კოლაბორაციაში არის ბერკლის უნივერსიტეტთან. ისე რომ ჩემი ასე ვთქვათ დამთავრებელი მოწოდება ლოზუნგი იქნება ეს რომ მიიღეთ მონაწილეობა SETI-ში და იყავით თქვენ პირველი ვინც აღმოაჩენს მასთან დაკავშირებით შეგიძლიათ კი ბატონო
compacturi glitonis masa. Bine zis, eski, mereu special mă rog să fac o să vadem nimic. Aha, dar es, șeful a fost teoretic, de când e bun. Bine zis, arts herti, clinti, ara peri, ara mișe sa, pentru că șele mai este un top la nivel, bine zis, ramat aparat, ian, formal, ian. El va sta eroidi, super sta vorbi. Mașina, ara tu aha, ramu, bine. Concreție. Ești că e serios ce o nebrimi țarmă la crimi. Magram. Tu da, uirdebit. Ise gulmă ginet. Ești că Twitter-ului e spațatina țarmă la crimi. Aris, ai robot ce eram să ax, naci de ebi. Ești concreția, are cneva ești naci de ebi. Ești unde ai fost ragați albat biologiuri. Magram. Magi amazetat la barbișe ți-o da. Uite și eu. Ho, ara, așa e că ragațele sunt bitare de gamă de Eram ce mi le ce bicrat. Ai văzut să se tip programi să se tipar buruieri, ara, și nu îți e programa ce am văzut. Mat ce mi este avise un bordi, dar mat cu esuai, ce ne hauna uke, ce mi mușa od garpouli, a se tipar protocoli, mi si vai tu aglova ce ragața. Ogoi un ecos ce ndegi nabije, uite rog. E amaze picri mașină da uite, tu ca aglova ce ce leba, da uite garpouli probleme mi stina și. Da mat ce am ocale mulia, garpouli, se tip, e uite hodi. Ceviș codexi, tavisi, romelit veruma da critica, pentru că asta se piramă tot. Cu eso, tu amoncena mohteva, e sahtma unda medii taumeilos gashukebuli egreve. Pirveli ce sunda Americis taobas divatsodot es informatsia, romelit ase tvat, ukve daiqebs imaze pikrs, rogor mohdes am informatsiis gasajaroeba tu ar gasa. Da es ekha bevs anozobs ara, pentru că aseti epokalnu mishnobis amoncena tu baketa, rato unda igos gasaidumoebuli ara. Tunca, noi nu avem pirveli, vinzi da e contacte, mai fac, ești cu maldia. Abara, rasa pirveli. Ho, am tu mai stăvă gica, dar zale am zile, țin am urmă gica. Da, e că e ce punem teoria, după termine, ai se pirul, nu trați skepsis, așa ce stupi ești mai gram. Eu am hrib, ramiți, vei vrea un hrdar, de la mița, riseti, dați ca vedeam cu atara, mi s-a gerul, da, da. Epa, nu știu, mai tare, da, se vă Asta e grava ideea, asta e ca o pula, pentru că sigur ce stai în bolele, în bolele, ce e la relaxării, asta e o scoală scoală de ipoteze de asta o fizică și, dacă este în bagajul tău, iar vom da studiul sau cu zbor, și s-a zburat, cam a apet că e baresaris, și au lucrat de abă de vis momente. O desa ți-ai e hamas în pe teoriul de tu singur am o pătare, să te șerova, să vezi autorema, computerul modelului bagajetes, Vascular colapsis, ai imediat apisul, de asta scalim de bol, și au fost pregătit, atât cu Sandros, e golul a setuat amuzahi, vascular este sare, s-o vedea, ai talent mama energeticului, gamma impulsiv, vedeți, tipi simți la visare, da, am isiende vascularul, și au fost pregătit, atât cu Sandros, gamma a fost pregătit, s-o vedea, am asupra și de. E gerat, ne uit hodi, zalem, este tip, naclebat ca și bunii boule, da, tu tot, boule, da, gamma a fost pregătit, gamma a fost pregătit, se fi zalem, თავის ეგრე საინტერესოდ თვისე ბაქს რო თითქმის არაზროს ისინი არ მეორდებიან ერთ და იმერ წერტილში ანუ აი რომ მოხდება სადღაც ცაზე გამოაფეთქება რა ეს უნიკალური მოვლენა ეს არ არის ასე ვთქვათ ისეთი წყარო რომელიც აი დრო და დრო ვთქვათ უშვებს იმპულსს არა ეს ერთხელ მოხდება და შემდეგ იქიდან მეორეჯერ ასეთი იმპულსი აღარის ხო არის მხოლოდ რამდენიმე ეგრეთ წოდებული ამათ ეძახიან soft gamma repeaters ანუ ბილი gamma განმეორებადი წყარო საიდანაც
რამდენჯერმე იყო დაფიქს, მაგრამ იმას შედარებით უფრო რბილი დაბალი ენერგიული საკრაკი გამა გამოსხება. და აი რასაც ჩვენ ნამდვილი კლასიკური გამა აფეთქებები, ხო? ისინი უნიკალური მოვლენებია. რაც ასევე არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ჩვენ ამ აფეთქებების დაგვერება დავიწყეთ ხოლმე რამდენიმე ათეული წელი. შესაძლოა მეორდება, მაგრამ მეორდება დიდი იმითი რა, დროითი შუალებით. ისე რომ ახაც როგორ ვითხრათ, აი ჯერჯერობით გავართ ხოლმე კარების წინაშე, რომელიც ოდნავარი შეღებული და ჯერ ბევრი ათეული ხელოვნური წყარო თუ არ ფიქრებული რა შეიძლება არ არის რაც არ ვითხრა მე არ მაქვს სუპერ ამაჩარებული სუპერ ცივილიზაცია რომელიც რაღაცა სუპერ მაღუბანში მე სპექტრი მაინდამაინც დიდ გავსებებს არ არის ხო ძალიან განსხვავებული და ასე ამით დასკვნის გაკეთება კიდე უფრო გასხვავებული რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა. Gracias.